ვერაზე დაჭრილი 24 წლის ნიკა კვარაცხელია გარდაიცვალა. ის ხეჩინაშვილის კლინიკაში მკურნალობდა. ახალგაზრდა კაცს ჭრილობები ფულმკერდის არეში ჰქონდა მიყენებული. პაციენტს ოპერაცია ჩაუტარდა, თუმცა ექიმებმა მისი გადარჩენა ვერ შეძლეს. ნიკა კვარაცხელია ვერაზე ანჯაფარიძის ქუჩაზე გუშინ 15 სექტემბერს დაჭრეს. დაპირისპირებას წინ უძღოდა ურთიერთშელაპარაკება. გავრცელებული ინფორმაციით კვარაცხელია გაქცევას ცდილობდა, რა დროსაც ერთი პირი უკანა ედევნა და ცეცხლსასროლი იარაღიდან ისროლა. თავდამსხმელმა მისი მისამართით სავარაუდოდ 9 ჯერ გაისროლა. სროლა იყო წყნეთში. არსებული ინფორმაციით დაჭრილია 2 ადამიანი. ფაქტს შინაგან საქმეთა სამინისტროს პრეს-სამსახური ადასტურებს. ამ ეტაპზე დამატებითი ინფორმაცია მომხდარის შესახებ არ ვრცელდება. საქმეზე მიმდინარეობს გამოძიება. მთავარი არხის ოპერატორის ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია. დაშავებული ოპერატორი კლინიკიდან სახლში გაწერეს. გავწერეთ დამაკმაყოფილებელ მდგომარეობაში, შემოვიდა სადღაც პირველ საკლდა 20 გადმოყვანილია ქარელიდან, გაეწერა 9 საათზე. ამ პერიოდში ჩატარდა ძალიან ბევრი კვლევა და დადგინდა მხოლოდ ზედაპირული დაზიანებები და ღრზობა, სახსრის ღრზობა. რაიმე მოტეხილობა, შინაგანი ორგანოების დაზიანება, ისეთი დაავადება, რაც მოითხოვდა გახანგრძლივებას, ჰოსპიტალიზაციის არ იქნა აღმოჩენილი, ამიტომ რეკომენდაციებით გაეწერა ბინაზე. მთავარი არხის ოპერატორი გუშინ გვიან ღამით თბილისში ნიუ ჰოსპიტალში გადაიყვანეს. მისი მდგომარეობა ექიმების თქმით ამ ეტაპზე სტაბილურია. ლევან აბლუთიას გამოკვლევები უტარდება. ინციდენტი გუშინ მოხდა. მთავარი არხის ჟურნალისტის ინფორმაციით, ოპერატორი ქართული ოცნების ოფისის მეორე სართულიდან გადმოაგდეს. მთავარი არხის მიერ გავრცელებულ ინფორმაციას კატეგორიულად უარყოფენ მმართველ პარტიაში. მამაკაცი შემოყვანილი არის კლინიკაში, დიაგნოზის სხეულის მრავლობითი დაზიანებით, მარცხნივ მეჯბარძაყის სახსრის მიდამოს არეში აღენიშნება ტკივილი, თავის ტვინის კომპიუტერული კვლევით მწვავე დაზიანების ნიშნები არ ვლინდება, მდგომარეობა სტაბილური არის, პაციენტი აბსოლუტურად კონტაქტური, ადეკვატური არის, ჩატარდება კონკრეტის კომპიუტერული კვლევა. დამატებით ცნობებს ჩატარებული კვლევების შემდგომ მოგახსენებთ. ხაზზე ცხადია და კადრებშიც გამოჩნდება, რომ ეს იყო განზრახ მიყენებული დაზიანება არის მარტივი სიტყვა ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ მართლა მეორე სართულიდან გადმოისროლეს ჩვენი ოპერატორი ლევან აბლუთია, რომელიც რამდენიმე წამს არ იყო გონზე და როდესაც მოვიდა გონს, მითხრა, რომ ზურგს მთლიანად ვერ გრძნობდა და ხელს ვერ ამოძრავებდა და ფეხს. დაზარალებული ოპერატორის თბილისში გადმოყვანამდე ხმაური იყო ქარელში, იმ კლინიკის ეზოში, სადაც აბლუთია მკურნალობდა. მოხდა სიტყვიერი დაპირისპირება ნიკა გვარამიასა და ქართული ოცნების მხარდამჭერებს შორის. გააგებინეთ სიმართლე. გეკითხები თქვენ რა? მეც გეცემთ პასუხს, სიმართლე ის არის, რომ არ გადმოაგდეს თქვენ. არავის არ გადმოუგდია, ეს არის პროვოკაცია. იმიტომ რომ ის თვითონ დაგონდა. ნამუსი არ გაქვს. ნამუსი არ და შვილი არ ყავს. ზუსტად რომ ყავს შვილი. არ შვილი არ მინდა რომ ფენდალი თავრობაში შვილი ყავს. ეხლა რომ მეტიბეზე ვიდგე. როგორ ფიქრობთ, არ დავგონდები? და მე თქვენ კარით ხელი? თუ გადამაგდე. როგორ შეიძლება გამეცით პასამია გადამაგდე ლამის მოკვდა და აქ რა ნამუსით მოხვედით მართლა სიცხული არა ახალგაზრდა ბიჭი მოკვდა ლამის სასაქმეზე მოხვედით აქ ცონია სიცხულია რატო მოხვედით და ლამის მოკლები აქ დამტრულ ასაგებია თქვენი შვილი რო იყოს ესე იქნებოდი როგორც ადამიანები და რატო მოხვედით ეხლა საღამოს აქ რატო მოხვედით თქვენ ავადმყოფის სანახავად თქვენ ავადმყოფის ნახველს გავხართ ეხლა რა ვიჭირა თქვენ რა ვიჭირა რაზე ქარელში მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით მმართველი გუნდის ოფისში საგანგებო ბრიფინგი გუშინვე გაიმართა. კიდევ ერთი ამორალური ტყუილი ნაცმოძრაობის ერთ-ერთი ლიდერის ნიკა გვარამიას შესრულებით. ჩვენ ყველამ ერთად ვიხილეთ, თუ როგორ მოყვა მან ამბავი, თითქოს ჩვენი ქარელის შტაბის წარმომადგენლებმა მისი თანამშრომელი ოპერატორი მეორე სართულიდან გადმოაგდეს. ციტირებ. მან ასე განაცხადა ალბათ ჟურნალისტების დამეთანხმებით, რომ თითქოს მისი ოპერატორი მეორე სართულიდან გადმოაგდეს. რა ხდება სინამდვილეში? ბექა ყორშია და მისი ოპერატორი, სამწუხაროდ სახელდაგვარი ჯერჯერობით არ ვიცი, მივიდნენ ქარელის შტაბში. ბექა ყორშია, ხარავის გაგიკვირდებათ ალბათ, ცდილობდა პროვოკაციის მოწყობას, მათი მოგონილი სიუჟეტების
მიხედვით და გაგრძელებად კითხულობდა ჩლიქოსანს, იმეშეულად ყოლასაყენებდა იქ შტაბის წარმომადგენელს, საუბარია რომ ასე მოიხსენებდა ჩვენი მერობის კანდიდატს და მას შემდეგ რაც გამოაძევეს შტაბიდან და მართლაც იყო იქ გარკვეული სიტყვიერი კამათი და დაპირისპირება ჩვენი შტაბის წარმომადგენლებსა და ჟურნალისტ შორის უკანასვლით თავარი არხის ოპერატორი ტოვებდა ტერიტორიას, რა დროსაც არის იქ ეგრეთ წოდებულ ტერასაზე კიბის ბაქანზე დაბალი მოაჯირი წამოედო ამ მოაჯირს და გადავარდა და დაეცა კიბის ზედა საფეხურებზე. ანუ ეს არის ყოველდღიურად თქვა მაღალი სიმაღლიდან, თუმცა ამას მნიშვნელობა არ აქვს, იმედია ყველაფერი კარგად იქნება. როგორც გვეუბნებიან, პირველადი მონაცემებია, რაიმე სერიოზული დაზიანება საბედნიეროდ ოპერატორს არ აქვს, თუმცა მთელი პასუხისმგებლობით ვაცხადებ და ამისათვის რომ დამეზუსტებინა ეს ინფორმაცია 4-ჯერ მეტი რადაც ვისაუბრე ჩვენი შტაბის წარმომადგენლებს ქარელში, არანაირი ფიზიკური შეხება ოპერატორსა და ჩვენი შტაბის წარმომადგენლებს შორის არ ყოფილა და პირდაპირ გადაჭრით მთელი პასუხისმგებლობით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ნიკა გვარამიამ მოიტყვა, იცრუა, არათუ მეორე სართულიდან გადმოგდება, არამედ საერთოდ ფიზიკური შეხებაც არ ყოფილა და არც მეორე სართულიდან ყოფილა ვარდნა. სამართალდამცავები ამ თემას დეტალურად გამოიძიებენ. მე მოგაწვდით ჩვენი პრესსამსახურის თანამშრომლები მოგაწვდიან 2 მოკლე ვიდეოს, რომლის გადაღებაც მოასწრეს ჩვენი შტაბის სხვა წარმომადგენლებმა, ასევე ფოტოსურათებს, სად დაეცა ეს ოპერატორი და ამით იქნება მხილებული კიდევ ერთი ტყუილი ნაცნობრაობის ერთ-ერთი ლიდერის. დარწმუნებული ვარ იმის გამო, რომ ასევე ჩვენი შტაბის წევრებისგან ვიცით, რომ იღებდა, ჩართული იყო კამერა ოპერატორის, ის მომენტი, როდესაც ის დაეცა კიბის საფეხურებზე, იქნება გადაღებული და როდესაც თქვენი, ანუ მთავარი არხის ეს კადრები გავწოდება, იქ კიდევ უფრო ნათელი გახდება, რამდენად სწორია ჩემს მიერ ახლა მოწოდებული ინფორმაცია და რამდენად ამორალური ტყუილია ნიკა გვარამიას მოწოდებული ინფორმაცია. ეს არის ძალიან ბინძური სპეკულაცია იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ ცდილობენ ნებისმიერი ინციდენტიდან, მათ მიერ პროვოცირებული ინციდენტიდან თუ შემთხვევიდან გამოიყვანონ ამორალური ტყუილი და ეს აკადრონ ჩვენ საზოგადოებას. როდესაც მისი ჟურნალისტი აწყობდა მძიმე პროვოკაციას, როდესაც ქარელის მერს უწოდებდა ჩლიქოსანს და ასე შემდეგ. ამ დროს მისი პოლიტიკური ბიოგრაფია ცნობილი არ არის. ეს არის სირცხვილი. რაც შეეხება მერების მიმართ ბრალდებებს და ამ გამოგონილ მეტსახელებს, ეს არის ტყუილი და ამასთან დაკავშირებით ჩვენ აუცილებლად მივიღებთ სამართლებრივ ზომებს შესაბამისი კანდიდატების მონაწილეობით. ძალიან ძვირად დაუშვება თქვენს ტელევიზიებს ყველა ის ფეიქ ინფორმაცია, რომელიც ვრცელდება, ამასთან დაკავშირებით ყველა სამართლებრივ ზომას მივიღებთ და თქვენ მოგიწევთ. კი, გემოხდებით რომ მოგიწევთ ბოდიშის მოხდა იმ ფეიქ ინფორმაციის გამო, რომელიც ვრცელდება, ამისათვის ჩვენ მიმართავთ აბსოლუტურად ყველა შესაბამის დაწესებულებას, ორგანიზაციას, ორგანოს აბსოლუტურად ყველას. გუშინ ქარელში მომხდარ ფაქტს გამოეხმაურა ოპოზიციაც. განცხადებების სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურთან გაკეთდა. ამ ქვეყანაზე მართავს თავიდან ბოლომდე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური. ქვია ასე ამ სამსახურს, მაგრამ ესახურება მხოლოდ ერთ ადამიანს. და ჩვენ ახლა გვაქვს ცივილიზაციური არჩევანი. ან გვაშანტაჟებენ, ან ვერ გვაშანტაჟებენ. ან გვართმევენ მომავალს, ან ვერ გვართმევენ მომავალს. ან ჩვენი ბავშვები, თქვენი ბავშვები იამაყებენ ამ ქვეყანაში ცხოვრებით. ან ყველა მეთად უნდა ვიფიქროთ ამ ქვეყნიდან წასვლაზე. ადამიანის თავისუფლება არის სრულიად შეზღუდული პირდაპირი მასიური ტერორისტული რეპრესიული საბჭოთა თვალთვალი. ეს არ არის პოლიტიკა, ეს არის ბრძოლა, რომელშიც ჩვენ გვაქვს ჩვენ პოლიტიკოსებს, მაგრამ ყველა საქართველოს მოქალაქეს არჩევანი ადამიანის ღირსების, თავისუფლების, პატივისცემის სასარგებლოდ. სწორედ ეს არის არჩევანი, რომელიც ჩვენ გვიდგას 2 ოქტომბერს. ტოტალური კონტროლია და ძალიან მძიმე წინასაარჩევნო გარემოა, მე ესეთი წინასაარჩევნო გარემო არც ერთ ქვეყანაში არ მინახავს, როდესაც უსმენენ ყველას დაწყებული მეეზოვიდან, ეპისკოპოსიდან, საელჩოს თანამშრომლებს, ამერიკელ თანამშრომლებს უსმენენ. მე არ ვიცი ესენი ვინ არიან, მართლა
და როგორ უტიფრად აცხადებენ, რომ პასუხისგებლობა თითქმის არავის არ არის, ანუ ყველასია ხელისუფლების გარდა. დროზე დაიწყო გამოძიება და იმის მაგივრად, რომ ერთი დღის დაწყებულ გამოძიებაზე, აი თანამდებობის პირები რო ეწყობიან, პრემიერიდან დაწყებული, მერით და პარტიის თავმჯდომარით გაგრძელებული და მინიშნებებს, ირიბ მინიშნებებს რო აკეთებენ, ამას ქვია ბინძური ნეგატიური პროპაგანდა არჩევნების წინ. ჩვენ ნებისმიერი ფორმით გამოძიებასთან, რა თქმა უნდა, ვითანამშრომლობთ. ფარული მასალები და ჩანაწერები წინასაარჩევნო დღის წესრიგის მთავარ თემად რჩება. პოლიტიკური დაპირისპირება და ურთიერთბრალდებები უკიდურესად მწვავდება. სუსის ყოფილი თანამშრომლის სახელით გავრცელებული ათასობით წერილობითი ფაილის საქმეზე პროკურატურაში გამოკითხვები მიმდინარეობს. იბარებენ იმ მედია საშუალებების წარმომადგენლებს, რომლებსაც მითითებული მასალები გაუგზავნეს. ოპოზიცია სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელის გადადგომას და პარლამენტში საგანგებო სხდომის მოწევას ითხოვს. სავარაუდო ფარული მიყურადების ამსახველი ფაილების საქმეზე ხელისუფლების მწვავე რიტორიკის სამიზნე ხდება გიორგი გახარიას პარტიაც. მმართველი გუნდი არ გამორიცხავს, რომ სასულიერო პირების სატელეფონო კომუნიკაციასა და პირად ურთიერთობებზე გავრცელებული მასალების კვალი ყოფილი პრემიერის გუნდამდე მივიდეს. კეთდება პირდაპირი მინიშნებები კონკრეტულ ადამიანებზე. იკეთება სხვა მოღალატეების კვალი. ეს არის პირდაპირი მტრობა ეკლესიის წინააღმდეგ. ეს არის შეთქმულება ჩვენი სახელმწიფო წინააღმდეგ. ყველა შეთქმულებაში მონაწილე ყველა მოღალატეს პარტიამ ბატონებს ჩვენი ეკლესიის გავცემთ ძალიან მკაცრ ნაცმოძრაობის და სააკაშვილის და სამწუხაროდ ამ სხვა მოღალატეებით შეუერთდნენ სააკაშვილის დიდ გუნდს. ხელწერ არის ფალსიფიკაცია და ფაბრიკაცია. დაწყებული არის გამოძიება და ყველა ვერსიას დაამუშავებენ. მათ შორის იმ ვერსიას, რაც თქვენ გითხეთ, რომ ხომ არა შეიძლება თეორიულად ხომ არ არის ასე ვთქვათ გამორიცხული ან შესაძლებელი რომ ჩართული იყოს გახარი ან ხოჯევანიშვილი, რომელიც სხვა შორის კურირებდა ძალიან მნიშვნელოვან დანაყოფებს. მე არ ვსწრაფ წინასწარ დასკვნები გავაკეთო, იმიტომ რომ ჩვენ ყველანი უნდა დავიღოთ გამოძიება. აშკარაა, რომ ოცნება ისევ პარტიული ინტერესებით ხელმძღვანელობს და მათ ინტერესებში არ შედის დადგინდეს ჭეშმარიტება. შესაბამისად, ერთის მხრივ მოვითხოვთ პროკურატურის მიერ დაწყებული გამოძიების პროცესში დაუყოვნებლივ ჩაერთო სახალხო დამცველი და საერთაშორისო ექსპერტები, მეორეს მხრივ კი საპარლამენტო მანდატის ფარგლებში მოვითხოვთ საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის შექმნას. ფარული ჩანაწერებით, რა თქმა უნდა, მიუღებელია ყველა ეს ჩვენ აბსოლუტურად ყველა ჩვენთაგანს გვეხება, მათ შორის ოცნების ხელისუფლებასაც. ხოლო რაც შეეხება ის მის გამონათქვამს 9 წელია უკვე ხელისუფლებაში არიან და შესაბამისად უნდა მიეღოთ ზომები იმისთვის, რომ ყველა დამნაშავე დაჟილიყო, მაგრამ მიუხედავად ამისა, მათ არანაირი რეაგირება არ გაუწევეთ და პირიქით ეს პრაქტიკა უფრო და უფრო გააღრმავეს და ესე ვთქვათ, მოირგეს თავის ხელისუფლების შესანარჩუნებლად. ლელო პარტნიორობა საქართველოსთვის ფრაქცია იწყებს დაუყოვნებელ კონსულტაციებს ჩვენს ოპოზიციონერ კოლეგებთან იმისათვის, რომ მოწვეული იქნას პარლამენტის საგანგებო სხდომა, უნდა დაბარებული იქნას სახელმწიფო უშიშროების სამსახურის ხელმძღვანელი ბატონ ლილუაშვილი და ამისთვის ჩვენ დავიწყებთ საჭირო რაოდენობის ხმების მოგროვებას. ფარული ჩანაწერების გაკეთება შეუძლია მხოლოდ სპეცსამსახურებს. კითხვაზე ვის აწყობს? ამ სპეცსამსახურებს აკონტროლებდა მხოლოდ ორი ხელისუფლება დღევანდელი გადმოსახედიდან, ეს არის თავის დროზე ნაციონალური მოძრაობა და დღეს ქართული ოცნება. ასე რომ ერთმნიშვნელოვნად სხვა ვერავინ ვერ იქნება პასუხისმგებელი იმაზე, რაც ახლა ხდება. ინტერესი რომ კეთილსინისიერი არ არის ამასთან დაკავშირებით, ეს ერთმნიშვნელოვნად ცხადია და ნათელია. ეს შეიძლება იყოს იმ ძალების ინტერესი, ვისაც სურვილი აქვს, რომ ამ ქვეყანაში რაღაცნაირად წყალი აიუღრეს, მეტი საქმე გაფუჭდეს, მეტი დესტრუქცია იყოს. ქართული ოცნების პოლიტიკური ოჯახის შიგნით არის მომხდარი ღალატი, ეს არის ფაქტი. მე მინდა დავიცვა ადამიანები, ვისაც ჯერ ამავან წურის იყავით ფრთხილად. მნიშვნელოვანია ჩვენ ყველას გვესმოდეს, რომ თავი უნდა დავიცვათ და დავიცვათ ჩვენი ქვეყანა იმისგან, რასაც ოპოზიცია ამზადებს არჩევნების შემდეგ. ყოფილი პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია ფარულ ჩანაწერებთან მისი და მისი გუნდის კავშირს უარყოფს. სახელისუფლებო გუნდის მიერ გამოთქმული ვარაუდის პასუხად გახარია აცხადებს, რომ თანამდებობაზე ყოფნის დროს მას უკანონო ჩანაწერების გაკეთების ბრძანება არ გაუწია და არც მისი გუნდის რომელიმე წევრს, მათ შორის სუსის უფროსის ყოფილ მოადგილეს ალექსანდრე ხოჯევანიშვილს ჰქონია რაიმე კავშირი მსგავს ჩანაწერებთან. რაც უნდათ ის დაგვაბრალო, წავიდნენ გამოძიება დაიწყოს. არავის არ ეშინია, აი ამ რაღაც მუქარების და ფეხების ბაკუნის. ერთი რამე მინდა გითხრათ.
იმ ადამიანების გვარებს, რომლებსაც აი ესე უდიერად მოიხსენიებენ, ჩემი კოლეგების, ჩემი თანამებრძოლების, ალექსანდრე ხოჯევანიშვილის, კახა ქემოკლიდის, კახა საპანაძის. ეს ღირსეული ადამიანები არიან, რომლებიც ემსახურებიან ამ ქვეყანას წლების განმავლობაში და ბევრ მათგანს, ვინც მათ სახელებს ეხლა ატრიალებს, იმისა ნახევარიც არ გაუკეთებიათ, რაც გაუკეთებია ამ ხალხს. თქვენ როდესაც თანამდებობაზე იყავით, თუ გქონდათ რაიმე სახის ინფორმაცია, რომ შესაძლებელია ვინმე უკანონო ჩაწერებს ახორციელებდა? არა, ესე ეხლა მე არ ვიცი უკანონო ჩაწერებს ახორციელებდა. მე ასეთი დავალება, რომ უკანონო ჩაწერა განახორციელეთ არ გამიცია. ვინ რაც ახორციელებდა, ამისთვის გამოძიება დაიწყო. ფარული ჩანაწერების გამოქვეყნებას მმართველი გუნდი კვლავ სახელმწიფოსა და ეკლესიის წინააღმდეგ შეთქმულებად აფასებს და ოპოზიციის პროვოკაციაზე საუბრობს, როგორც ქართულ ოცნებაში ამბობენ. საბოლოოდ აუცილებლად გამჟღავნდება თუ ვინ გაავრცელა ჩანაწერები და მათი შესაბამისი პასუხისმგებლობაც დადგება. წინასწარ დასკვნებს ნუ გავაკეთებთ, ამაზე ჩვენ მოუწოდეთ სამართალდამცავ ორგანოებს და პროკურატურამ უკვე დაიწყო გამოძიება, შესაბამისად დაველოდოთ მოვლენებს, თუმცა ვინც არ უნდა იყოს ეს, ცხადია რომ ეს არის მიმართული სახელმწიფოს და ეკლესიის წინააღმდეგ ნაბიჯები, რომელიც პირდაპირ დამაზიანებელია ჩვენი საზოგადოებისთვის და რაც მთავარია, მიუღებელია ჩვენი საზოგადოების უმრავლესობისთვის, ამიტომ გამოძიება დაადგენს თუ ვის მიერ მოხდა ამ შესაძლო ჩანაწერების, ასე ვთქვათ, გავრცელება და ყველა საკადრისი პასუხი გაეცემა. საგანგებო სესიის მოთხოვნის საკითხზე ოპოზიციურმა პარტიებმა კონსულტაციები დაიწყეს. ინიციატივა ფრაქცია ლელოს ეკუთვნის, როგორც მმართველი გუნდის ოპონენტები აცხადებენ, ქვეყანაში შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე აუცილებელია სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელი პლენარულ სხდომაზე გამოცხადდეს და ყველა კითხვას პასუხი გასცეს. მოუწოდეთ ყველა ჩვენს კოლეგას პარლამენტმა არ შეწყვიტოს მუშაობა, არამედ პირიქით იმ განსაკუთრებული ვითარების პასუხად, რომელიც დღეს ქვეყანაში გვაქვს, განსაკუთრებული აქტიურობით იმუშაოს და რასაკვირველია გასცეს პასუხი ყველა იმ კითხვას, რომელიც ჩვენ საზოგადოებას დღეს გააჩნია, მათ შორის ეცა ბუნებრივია ბატონ ლელუაშვილის და არა მხოლოდ ლელუაშვილის, არამედ სხვა ძალოვანი ლიდერების გამოკითხვას. მე მგონი თვითონ სუსის ინტერესებშია, რომ მაქსიმალურად ღია დისკუსია იყოს ამ თემაზე და რაც უფრო მეც ვილაპარაკებთ, რაც უფრო მეტი ადამიანი იქნება ჩართული სხვადასხვა ინტერესთა ჯგუფები და მათ შორის სუსიც მით უკეთესი იქნება. თუ ეს არ მოხდება, ყველა ეჭვი უფრო საფუძვლიანი გახდება. ამიტომ მე ზოგადად ხარს ვუჭერთ ნებისმიერ ღია დისკუსიას. მეტნაკლებად პასუხისმგებლიანი საპარლამენტო უმრავლესობა ასე მოიქცეოდა, რომ დაუყოვნებლივ ჩანიშნავდა სესიას და მოთხოვდა პასუხს სუს და ყველა ძალოვნებს, ვინც ამაში ჩართული არიან. მაგრამ ჩვენ ვხედავთ, რომ ეს არის აბსოლუტურად უპასუხისმგებლო ხელისუფლება. სამი ძალის სტრატეგია აღმაშენებელი სხვა ოპოზიციური პარტიებთან ერთად ყველაფერს გავაკეთებთ, რომ დიახაც პასუხი მოვთხოვოთ სუსის ხელმძღვანელს. ოპოზიციის ინიციატივას საგანგებო სესიის მოწვევის თაობაზე მმართველი გუნდი უსაფუძვლოდ მიიჩნევს. მათი განმარტებით, ოპონენტების მიზანი წინასაარჩევნო თემის აქტუალობის შენარჩუნებაა. მოთხოვნის დაყენებას არავინ უშლის ხელს, არ მგონია უბრალოდ სწორი მოთხოვნა იყოს, ბევრი თვალსაზრისი და მათ შორის განსაკუთრებით რაც მინდა ვთქვა, რომ ამ ფონზე, როდესაც ჯერჯერობით ესე ვთქვათ, ხელია მხოლოდ და მხოლოდ მცდელობა არის, რომ ეს ტემპერატურის შენარჩუნებას ხელი შეუწყონ ამ საკითხთან დაკავშირებით. სინამდვილეში ამ საქმეს ეს არ ჭირდება, საზოგადოების ინტერესი რეალურად მდგომარეობს იმაში, რომ რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია მოვიძიოთ საგამოძიებო მოქმედებების შედეგად, რომელიც გამოძიებაც დაწყებულია რეალურად და გამოძიება ამ მიმართულებებზე, ყველა მიმართულებაზე, რა თქმა უნდა, მუშაობს. ველოს თუ რაიმე ადარდებს, მათთვის უპრიანი იქნება ალბათ, რომ შალვა ნათელაშვილის ფანჩატურში შეიკრიბნონ ამ პარტიებთან ერთად და მათთან ერთად გაიარონ ის საკითხები, თუ რატომ გამოირჩევა ნაციონალური მოძრაობა და მათი ფანჩატურის მოკავშირეებით, დესტრუქციითა და ანტისახელმწიფოებრივი ქმედებებით. თუ რაიმის გარკვევა უნდა, ვფიქრობ, რომ აქედან დაიწყონ უპრიანი იქნება მათთვის. ახალი ბრალდება ოპოზიციის მიმართ მმართველი გუნდისგან. ირაკლი კობახეთის განცხადებით, ნაციონალური მოძრაობა წინასაარჩევნოდ ძიმე პროვოკაციებისთვის ემზადება. მმართველი პარტიის თავმჯდომარის განცხადებით, მათ შორის საუბარია სხვერპლის საჭიროებაზეც. საჭიროა მსხვერპლი გჭირდება ლექსულ აშკარავა კვადრატში. ეს არის ფრაზები ნაციონალური მოძრაობისა და მისი ახალგაზრდული ქტის, მათ შორის სირცხვილია წევრების საუბრებიდან და ჩატებიდან, რის შესახებაც ინფორმაცია ყოველდღიურად ჟურნალს ნაციონალური მოძრაობის ოფისებიდან. გვაქვს ინფორმაცია, რომ შედგა საუბარი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლების შორის იმის შესახებ, რომ პარტიისა და პარტიული ტელევიზიების შენახვა ყოველწლიურად $10 მილიონი უჯდებათ, როცა ციტირებთ, ამის მეათე თანხად შეიძლება კილერის აყვანა და ვინმე მათიანის
გაგორება, ეს არის ციტატა. ასევე სირცხვილიას ერთ-ერთ წარმომადგენელს ნაციონალური მოძრაობის ლიდერებმა თხოვეს რამდენიმე ჩატში ამ იდეის დატესტვა. ეს არის ბოდვა მოახლოებული მარცხის წინ, გონების სრული დაბნელება და ინტელექტუალური კოლაფსი, იმიტომ რომ ყველამ კარგად იცის და ქართულ ოცნებაში ყველაზე კარგად იციან. მას შემდეგ რაც ყველა საზოგადოებისათვის ცნობილი გახდა, როგორ უსმენენ ყველას, როგორ უტევენ ეკლესიას, როგორ უტევენ ჟურნალისტებს, როგორ უტევენ მთლიანად ქართულ საზოგადოებას, მათ აღარ აქვთ არანაირი შანსი ამ არჩევნებში გამარჯვების. ამიტომ აი ეს სიგიჟე ახლა რაც ჩვენ მოვისმინეთ დღეს, კილერებზე, თვარიდან რაკეტების სროლაზე და ასე შემდეგ, არის გამოხატულება სწორედ აი ამ შიშის და იმ მოახლოებული მარცხის, რომელიც ქართულ ოცნებას ელის სულ რაღაც 2 კვირაში. ირაკლი ღარიბაშვილი თავდაცვის მინისტრთან ერთად დელტა ტექსტილში წარმოების პროცესს გაეცნო. ადგილზე სამინისტროსა და სხვა ძალოვან უწყებებში მომსახურე პირებისთვის ზამთრის და გაზაფხულის საველე და ყოველდღიური ფორმები იკერება. ირაკლი ღარიბაშვილმა ხარისხიანი პროდუქციის წარმოების მნიშვნელობას გაუსვა ხაზი. 450-მდე თანამშრომელი მუშაობს, რომლებიც ქმნიან ან ძალიან მაღალი ხარისხის პროდუქციას ჩვენი ჯარისთვის, ჩვენი სამოყო ჯარისთვის. და რა თქმა უნდა მისწამებელია ის ფაქტიც, რომ ჩვენ გარეთ შეგვეთები აღარ გვაქვს უცხოეთში. მანამდე მოგესალმებით წლების განმავლობაში იყო პრობლემა ხარისხის და ზოგადად მოწოდების და ეს პრობლემა მთლიანად არის აღმოფხვრილი. ამას გარდა დაახლოებით 20-დან 30%-მდე ეკონომიაც გვაქვს. ფაბრიკა დღეს ვნახეთ, რომ არის კიდევ ერთი თვალსაჩინო მაგალითი იმ წარმატების, რასაც შეიძლება მიაღწიოს კომპეტენტურმა გუნდმა. ჩვენი თავდაცვის ძალები განსაკუთრებით პანდემიის პერიოდში და კიდევ შეიძლება იყოს არაერთი ფორს მაჟორი, როდესაც უწყვეტი მომარაგება შეიძლება გახდეს ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ ეს უზრუნველყავით. ევროპარლამენტმა ანგარიში გამოაქვეყნა. ანგარიშის ავტორები ევროკავშირსა და რუსეთს შორის ურთიერთობების საკითხზე, ევროკავშირის საბჭოს, ევროკომისიას, საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების პოლიტიკის საკითხებში ევროკავშირის უმაღლეს წარმომადგენელს რეკომენდაციებს აძლევენ. ანგარიში ხაზგასმით აღნიშნული, რომ ევროკავშირი რუსეთთან ნორმალურ სამუშაო ურთიერთობებს არ უნდა დაუბრუნდეს მანამ, სანამ რუსეთი არ შეწყვეტს აგრესიულ პოლიტიკას და ჰიბრიდულ ომს ევროკავშირის წევრი ქვეყნებისა და აღმოსავლეთ პარტნიორების წინააღმდეგ და სანამ საქართველოს, მოლდოვასა და უკრაინის ტერიტორიული მთლიანობა არ აღდგება საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში. სამედიცინო აპარატურა იაპონიისგან. საგანგებო სიტუაციების კოორდინაციისა და გადაუდებელი დახმარების ცენტრს იაპონიის საგრანტო დახმარების ფარგლებში მიღებული სამედიცინო აპარატურა გადაეცა. დახმარება, რომელიც ჩვენ იაპონიის მთავრობისგან მივიღეთ, არის ძალიან მნიშვნელოვანი სასწრაფო გადაუდებელი დახმარებისთვის, ვინაიდან ეს მნიშვნელოვნად აუმჯობესებს ტექნიკურ მატერიალურ ბაზას, რომლებითაც არის აღჭურვილი ჩვენი მანქანები და რაც, რა თქმა უნდა, შედეგზე ორიენტირებულია შემდეგ უკვე პაციენტებისთვის გაწეული დახმარებისთვის. სამედიცინო აღჭურვილობა, რომელიც იაპონიის მთავრობამ საქართველოს გადასცა პაციენტების გადარჩენას ემსახურება. COVID-19-ის დროს ხშირია გულთან დაკავშირებული გართულებები. ეს სამედიცინო აღჭურვილობა კი პაციენტების სიცოცხლეს გადაარჩენს და საქართველოს COVID კრიზისის გადალახვაში დაეხმარება. ქართული ოცნების ვაკის რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატმა გიორგი ტყემალაძემ ახალგაზრდებთან წინა საარჩევნო შეხვედრა გამართა. შეხვედრას, რომელიც ეთნოგრაფიულ მუზეუმში გაიმართა, პარლამენტის თავმჯდომარეც ესწრებოდა. ძალიან საინტერესო მოსაზრებები მოვისმინეთ და იმედი მაქვს, რომ მომავალში ჩვენ ერთობლივად აუცილებლად ერთმანეთის იდეებით და მონაწილეობით, ახალგაზრდების ჩართულობით აუცილებლად განვახორციელებთ იმგვარ პროექტებს, რომელიც იქნება ჩვენი ახალგაზრდებისთვის და ახალგაზრდებისთვის საინტერესო. მნიშვნელოვანია შეხვდე შენი ქალაქის ახალგაზრდობა, სადგან მათ აქვთ ყველაზე კარგად დაანახული ის პრობლემები და გამოწვევები, რომლის წინაშეც ახალგაზრდობა შეიძლება იდგეს ამა თუ იმ ქალაქში. ახალი იდეებზე საუბარი, რომელიც მოვისმინეთ და ბევრი ძალიან საინტერესო იდეა იყო, თვლი რომ არის ძალიან კარგი საკვები ჩვენთვის. ვიფიქროთ ხვალდაზე რა ნაბიჯები გადავდგათ. დღევანდელი შეხვედრა იყო ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ თითქმის ყველა ჩვენ პრობლემაზე ვისაუბრეთ, ზოგადად თბილისის საწუხებსაც, ჩვენ სტუდენტებს, მოსწავლეებსაც, შემდეგ ახალგაზრდებს გვაწუხებთ, შეგვექნება მათთან იმედი მაქვს შეხვედრები და ბევრი ჩვენ პრობლემაზე ერთად ვიმსჯელებთ და ვისაუბრებთ. გარემოს დაცვის პოლიტიკის ძირითად პროგრამებზე ისაუბრა დედაქალაქის მერმა კახა კალაძემ წინა საარჩევნო პროგრამის ფარგლებში. ბოლო 4 წლის განმავლობაში მნიშვნელოვანი პროექტები იქნა განხორციელებული. ეს არის ახალი პარკები,
სკვერები, მათი განახლება, რეაბილიტაცია, ყველა რაიონში შეგვიძლია გავიაროთ და ვნახავთ რეაბილიტირებული სკვერები, რეაბილიტირებული პარკები, თუ რა ხდება საღამოობით, სავსე ადამიანებით და ძალიან მახარებს ეს ტენდენცია და ძალიან მიხარია ის, რომ საპარკო კულტურა შემოვიდა დედაქალაქში. და ყველა ასაკის ადამიანისთვის ამ რეაბილიტირებულ პარკებში არის განსაზღვრული შესაბამისი სივრცეები, სადაც მათ შეუძლიათ დაისვენონ, გაერთონ, ივარჯიშონ, განიტვირთონ. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ძალიან კარგია, რაც გავაკეთეთ, მაგრამ თავარია და საზოგადოებას აინტერესებს, რას გავაკეთებთ მომდევნო 4 წლის განმავლობაში. როგორი იქნება ჩვენი ხედვა ამ მიმართულებით, რა კონკრეტული პროექტები განხორციელდება პარკების, სკვერების, სარეაბილიტაციო, რეკრეაციული სივრცეების მიმართულებით. მე მინდა ერთი მიმართულება გამოვყო. ჩვენ გვახსოვს წლები, როდესაც სამწუხაროდ ეს იყო ძალიან მავნე პრაქტიკა, როდესაც სკვერების, რეკრეაციული სივრცეების, სპორტული მოედნების ხარჯზე მიმდინარეობდა მშენებლობები. და შედეგით სახეზე გვაქვს. გვაქვს სერიოზული ნაკლებობა და პრობლემები გამწვანების მიმართულებით დედაქალაქში. მე საზოგადოებას 2017 წელს, როდესაც მონაწილეობას ვიღებდი ადგილობრივ თვითმმართველობის არჩევნებში, პირობა მივეცი, რომ არასდროს რეკრეაციული სივრცეების ხარჯზე, არასდროს სპორტული მოედნების ხარჯზე მშენებლობები არ განხორციელდებოდა, რა თქმა უნდა, ჩვენ ამ პირობას ვასრულებთ და ბოლომდე დავიცავთ. არც მომდევნო წლების განმავლობაში დაუშვებთ ამ პრაქტიკას, რომელიც ძალიან ცუდი იყო წლების წინ. პირიქით, სადაც ვნახულობთ სივრცეებს, რაიონებში, უბნებში მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ყველგან შევქმნათ რეკრეაციული ზონები, ყველგან მოვაწესრიგოთ სკვერები, განვაახლოთ პარკები. აი ეს მიდგომა იქნება ჩვენი მხრიდან მომდევნო 4 წლის განმავლობაში. მე მინდა ახლა ვთხოვო ჩემს მოადგილეს ანდრია ბასილაიას, რომელთან ერთადაც უფრო დეტალურად ვისაუბრებთ იმ მიმართულებებზე, კონკრეტულ პროექტებზე, რომელიც იქნება განხორციელებული მომდევნო წლების განმავლობაში. მე მინდა ახლა მოგახსენოთ ის კონკრეტული თემები, რისგანაც შედგება ჩვენი გარემოს დაცვის პოლიტიკა. პირველი მინდა დავიწყოთ თბილისი პარკების ქალაქი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ის, რაც გავაკეთეთ ბოლო წლებში, ხალხი მიესალმება, საზოგადოებას მოსწონს, მაგრამ ცხადია ეს არ არის საკმარისი. ამიტომ ამას სჭირდება დამატებით ახალი პარკების მშენებლობა და მოეწყობა 15 ახალი პარკი. მწვანე ქალაქი, დედაქალაქში დაირგვება მინიმუმ 300,000 მწვანე ნარგავი. თქვენ იცით, რომ ასევე პარალელურად მიმდინარეობს ფიჭვების ჩანაცვლების პროგრამა, რომელიც სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს ჩვენი ქალაქისთვის. ფიჭვების ძალიან დიდი ნაწილი დაავადებული და გადამხმარია. თბილისის დღე გაშენდება 200 ჰექტარზე, ესეც ძალიან მაგარი პროექტი არის. მინდა საქველმოქმედო ფონდს მადლობა გადაუხადო იმ აღდგენითი სამუშაოებისთვის, რასაც მთაწმინდის ფერდზე ახორციელებენ. ძალიან შრომატევადი სამუშაოა, ძალიან მაგარი პროექტია და რა თქმა უნდა ჩვენ თანამონაწილენი ვიქნებით და მივესალმებით ასეთი სამუშაოების წარმოებას. გამწვანე შენი უბანი, დამატებით გამწვანება ყველა ეზოს. შემოგვაქვს ახალი საინტერესო პროგრამა, სადაც კონკრეტულ უბნებში, კონკრეტულ კორპუსებში მცხოვრებ ადამიანებს თავად ექნებათ შესაძლებლობა და ისინი ჩვენი მხრიდან წახალისებულები იქნებიან, რომ მათ საკუთარ ეზოებში და იმ მოსასვენებელ სკვერებში თვითონვე მოაწყონ და განაახლონ ეს სივრცეები. კორონავირუსის 2166 ახალი შემთხვევა და 43 გარდაცვლილი. ეს ბოლო 24 საათის მონაცემებია. საქართველოში ინფიცირების მაღალი მაჩვენებელი ნარჩუნდება. მოიმატა გამოჯანმრთელებულთა რაოდენობამაც. ვირუსი დაამარცხა 2838 პაციენტმა. სპეციალისტები კვლავ რეგულაციების დაცვაზე საუბრობენ. ციციშვილის ბავშვთა კლინიკაში ამ ეტაპზე მკურნალობს 95 პაციენტი, რომელთაგანაც 63 არის პედიატრიული ასაკის, ხოლო ამ 63-ის 80% არის წლამდე ასაკის ბავშვები. ინტენსიური თერაპია რეანიმაციის განყოფილებაში იმყოფება 19 პაციენტი. ამ ეტაპზე მათი მდგომარეობა ფასდება საშუალო სიმძიმედ. ამ ეტაპზე 3 პაციენტია კრიტიკულად მძიმე, ხელმოსტების აპარატით დახმარებას რო საჭიროებს. ამ ეტაპზე უმჯობესი იქნება დავიწყოთ ვაქცინაცია 12-დან 15 წლამდე ასაკის იმ ბავშვებში, რომელთაც კორონავირუსის ინფიცირების შემთხვევაში მძიმე მიმდინარეობისა და გარდაცვალების მაღალი რისკი აქვს.
ეს არის ქრონიკული დაავადების მქონე ბავშვები, რომელთა რიცხვი საქართველოში სამწუხაროდ არ თუ ისე ცოტა. არის საქართველოში ალბათ 20-30% მოსახლეობის დარჩენილი, რომელსაც ჯერ ეს გადაწყვეტილება მიღებული არ აქვს, რომელიც უარს არ ამბობს ვაქცინაციაზე, მაგრამ არგუმენტი ჭირდება, ფაქტი ჭირდება, უფრო მეტი ახსნა ჭირდება. ეს არის ახლა მთავარი სამიზნე. დრო ნამდვილად გვაქვს. სავსებით შესაძლებელია აქტიური საინფორმაციო საგანმანათლებლო კამპანიის პირობებში ჩვენ შევინარჩუნოთ ვაქცინაციის მაღალი ტემპი და წლის ბოლოსთვის გავიდეთ სამიზნე მაჩვენებელზე. აქტიურად მიმდინარეობს ქვეყანაში ვაქცინაციის პროცესი. ამ დროისთვის სრულად ვაქცინირებულია მოსახლეობის 22.5%. ერთი დოზით აცრელია მოქალაქეთა 32%-ზე მეტი. იმუნიზაციის ტექნიკურ მრჩეველთა ჯგუფის ხელმძღვანელის განცხადებით, მომავალი კვირიდან საბჭო 12-დან 15 წლამდე რისკ ჯგუფებში შემავალი ბავშვების აცრის რეკომენდაციას გასცემს. ივანე ჩხაიძე ვაქცინაციის ტემპის კლებაზე საუბრობს და მოსახლეობას მეტი აქტიურობისკენ მოუწოდებს. მედიკოსები ამბობენ, რომ მოქალაქეებს ვაქცინაციასთან დაკავშირებით მეტი განმარტებები სჭირდებათ, განსაკუთრებით რეგიონებში. სასამართლოში 5 ივლისის საქმის განხილვა მიმდინარეობს. მსჯელობენ თბილისი პრაიდის ოფისზე თავდასხმაში ბრალდებულების ეპიზოდზე. არც ერთი მათგანი წარდგენილ ბრალს არ აღიარებს. ეს წინა სასამართლოს სხდომის ეტაპია, სადაც მომავალში გამოსაკვლევი მტკიცებულებების დასაშვებობა უნდა გადაწყდეს. 5-6 ივლისის მოვლენებზე, მათ შორის ჟურნალისტებზე თავდასხმის საქმეზე 20 პირზე მეტია დაკავებული. თვითონ მასალებშიც ჩანს და ეგრეთ წოდებული დაზარალებულებიც აღნიშნავენ, რომ იქ შესულებიც იყვნენ თვითონაც მათი მეგობრები, შესული იყო ძაღლიც კი. შემდეგ რამდენიმე კიდე საათის მერე ხდება ოფისის რეალური დათვალიერება კანონით. აქედან გამომდინარე, ჩემთვის გაურკვეველი არის, რომ საიდან გვიმტკიცებს საერთოდ პროკურატურა, რომ ამ შემთხვევაში ჩვენი კლიენტები იყვნენ შიგნით შესულები, იმიტომ რომ კადრში ჩანს პირდაპირ, რომ ესენი ადიან აივანზე და ხსნიან დროშას. რეესტრიდან გასარკვევი ეს აივანი ეკუთვნის თუ არა იმ ტერიტორიას. ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის საქმე და გიორგი მენაბდის ეპიზოდი. რა ჩვენებებს მისცემენ დღევანდელი მოწმეები? გამოიკითხება 3 თვითმხილველი. ისინი ბრალდების მოწმეები არიან. დაცვის მხარე განმარტავს, რომ მათ გიორგი მენაბდის მიმართ მამხილებელი ჩვენება არ მიუციათ. პროკურატურის პოზიციით სურათის სრულად აღსადგენად მნიშვნელოვანია ყველა მოწმის ხელახლა მოსმენა. გიორგი მენაბდი ამ საქმეზე ყველაზე ბოლოს 6 თვის წინ დააკავეს. მას დავით სარალიძის ჯგუფურად განზრახ მკვლელობა ედება ბრალად, თუმცა ბრალს არ აღიარებს. საერთო ვითარებაზე რა მდგომარეობა იყო ეზოში იმ დროს ზოგიერთმა ნაწილობრივ, იმიტომ რომ გარეთ იმყოფებოდნენ და თვალ შემთხვევის ადგილზეც არ იყვნენ და აქედან გამომდინარე თვითონ ბრალდების ირგვლივ საუბარი არ ყოფილა. მენაბდესთან დაკავშირებით ჯერჯერობით არავის ინფორმაცია არ მიუწვდიათ. სამივე დღეს დაკითხულმა მოწმემ განაცხადა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ისინი იმყოფებოდნენ ეზოში, ისინი არ უყურებდნენ ფარდულს იმ მომენტში, როდესაც კონკრეტულად მოხდა დავით სარალიძის დაჭრა. მიუხედავად ამისა, ბრალდების მხარისათვის ამ მოწმეების ჩვენებები ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ისინი მიუთითებენ კონფლიქტის ეტაპებზე, კონფლიქტის განვითარებაზე, კონფლიქტის მონაწილე პირებზე, კერძოდ რომელი პირი სად იმყოფებოდა, რა ვითარებაში და რა მოქმედებებს ანხორციელებდა, აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ ამ მოწმეების ჩვენებები საქმისათვის მნიშვნელოვანია. ხმაური იყო ბათუმის საკრებულოს დღევანდელ სხდომაზე. ერთმანეთს ოპოზიციისა და მმართველი გუნდის წარმომადგენლები დაუპირისპირდნენ. სხდომაზე ნაციონალური მოძრაობის დეპუტატებთან ერთად ბათუმის მერობის კანდიდატი და მათი მხარდამჭერებიც მივიდნენ. დაპირისპირების მიზეზი გორგასლის ქუჩაზე მიმდინარე უნებართვო მშენებლობა იყო. საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილის თქმით, მშენებლობის პროცესზე შესაბამისმა უწყებებმა რეაგირება მოახდინეს. 20 წუთიანი შესვენების შემდეგ სხდომა განახლდა. ეს სიმახინჯე რო აშენდა არ გინახია. ხო? ხალხ რო ამაზე ლაპარაკობ ეხლა. რო სახელმწიფო არ არსებობს. ეუბნებით დოკუმენტალურად რაც არის შემოტანილი არ ჩანს მეთქი და ეხა გითხარით. ოპოზიციის ბრალდებებთან დაკავშირებით მუნიციპალური ინსპექციის თანამშრომელმა ტერიტორია მე როგორც გადმომცეს და მომახსენეს ტერიტორია არის
კერძო საკუთრება დემონტაჟს ვერ ვახორციელებთო, კანონმდებლობა არ გვაძლევს, რამდენადაც 7-ვე ჯარიმაზე რაც დაწერილი აქვს აი ამ კომპანიას 7-ვეზე მიმდინარეობს სასამართლო დავები. კარგად მორალური უფლება გამოგვიყვება. ეს როლე კი არა ეხა. სახში ეს როლე ოქტომბერს გამოგიტან განაჩენ. გამოგიტან 7 ჯერ გამოგიტანა, უგედა მაინც არ ჯერა. მაინც კიდე გამოგიტანა. თქვენ გაგასხობთ კორუმპირებული არ ყოფილა. ცხოვრობთ გული ფორმულას ჟურნალისტი ქეთი ნადიბაიძე პროკურატურაში სუსის ფაილებთან დაკავშირებით გამოკითხეს. ნადიბაიძე მოწყების დატოვების შემდეგ ჟურნალისტებთან საუბრისას აღნიშნა, რომ გამოძიების კითხვები ეხებოდა იმას, თუ რა ვითარებაში გაეცნო ის გავრცელებულ ჩანაწერებს და ფაილების რა ნაწილთან ჰქონდა შეხება. აინტერესებდათ რა ვითარებაში გავეცანი ამ მასალებს, რა ნაწილს უსმენთ ამ მასალების, ასევე აინტერესებდათ ჩემს მიერ მომზადებული რეპორტაჟების რაოდენობა, მისი შინაარსი. ვადასტურებ, რომ იძებნება ჩემი გვარი ამ ფაილებში არის კომუნიკაცია ჩემს პროდიუსერთან, კომუნიკაცია რესპონდენტებთან, მათ შორის მაღალი იერარქიის სასულიერო პირებთან. დავადასტურე გამოკითხვის დროს ის, რომ მე აღვიდგინე და გავიხსენე ეს სატელეფონო საუბრები და მისი შინაარსის დადასტურება შემიძლია. კითხვები ეხებოდა გავრცელებულ ინფორმაციას, თუმცა ამ შემთხვევაში ჩვენს მიმართ კითხვები დაისვა მხოლოდ იმ სიუჟეტების ფარგლებში, რაც ქეთის ჰქონდა მომზადებული. ჩვენ გარდა იმისა დამატებით რაიმე ახალი რაც სიუჟეტებში გაჟღერდა, რა თქმა უნდა, ამ სხვა ინფორმაციის მიწოდება არ შეგვეძლო, თუმცა მაქსიმალურად შევეცადეთ, რომ ვითანაშმულო გამოძიებასთან რეალურად არ ამოპოვება, არამედ იმ დამნაშავეების გამოვლენა უნდა იყოს, რომელმაც ეს მძიმე და მასშტაბური დანაშაული ჩაიდინეს. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის ყოფილი მოადგილე და ამჟამად გიორგი გახარიას პარტიის წევრი ალექსანდრე ხოჯევანიშვილი ამბობს, რომ პირველი ადამიანი იქნება, რომელიც გამოძიებას მაქსიმალურად დაეხმარება. ასე ეხმაურება ის სავარაუდოდ სუსიდან ფაილების გაჟონვას. ჩემი მოღვაწეობის პერიოდში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში მე არასოდეს არ ყოფილვარ კურატორი ოპერატიულ-ტექნიკური სააგენტოსი, რომელსაც ალსახად გიდასტურებდა. მე მინდა თეატრო ლუკიანს მიმართო, რომ მან თავის საკურატორო სფეროებს მიხედოს, უცებ არ ჩამოეშალოს სხვის ძებნაში. ეს არის ჩემი კომენტარი და მე პირველი ადამიანი ვიქნები, რომელიც გამოძიებას მაქსიმალურად დაეხმარება და რაც საჭიროა ყველაფერს გააკეთებს, რომ ამ ყველაფერს აეხადოს ფარდა.